ამერიკის პრეზიდენტი აზიური ტურნეს ფარგლებში ჩინეთში იმყოფება. სამი დღის განმავლობაში შანხაისა და პეკინში ობამამ შეხვედრები გამართა. ჩინელ სტუდენტებთან შეხვედრისას პრეზიდენტმა ისაუბრა უფლებებსა და თავისუფლებაზე. თავის კოლეგასა და პარლამენტის თავმჯდომარესთან საუბრის შემდეგ კი ერთობლივ პრესკონფერენციაზე ხაზი გაუსვა დიალოგის მნიშვნელობას არა მარტო ამერიკა-ჩინეთისთვის, არამედ სრულიად მსოფლიოსთვის. ოფიციალურ შეხვედრებზე საუბრის მთავარი თემა კლიმატის ცვლილება და ჩრდილოეთ კორეა იყო. ორი ქვეყნის ლიდერებმა ისაუბრეს მათი ქვეყნების წინაშე არსებულ ეკონომიკურ გამოწვევებსა და ქვეყნების მომავალი განვითარების პერსპექტივებზე. ჩინეთის პრეზიდენტმა ჰუ ჯინტაომ ერთობლივ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, რომ ორმა ქვეყანამ თავიდან უნდა აიცილოს პროტექციონიზმი. მან ორივე მხარეს მოუწოდა კონსულტაციების გაგრძელებისკენ და ვაჭრობასა და ეკონომიკასთან დაკავშირებული პრობლემების გადაჭრაში აქტიური მონაწილეობისკენ. ამერიკის პრეზიდენტი ჩინეთში ჩასვლამდე პირველი ოფიციალური ვიზიტით იაპონიასა და სინგაპურში იმყოფებოდა. ჩინეთის შემდეგ კი სამხრეთ კორეაში ჩაბრინდება და სწორედ იქ დაასრულებს აზიურ ტურნეს.